მოგესალმებით, თქვენ უყურებთ თავისუფალ ტრიბუნას, მეორე არხის პირდაპირ ეთერში მე მისი წამყვანი ელენა ტრეხლებობა ვარ. ჩვენი დღევანდელი ეთერი ეთმობა პოლიტიკურ გაერთიანებას ქართული დასი და მე შეგახსენებთ, რომ ეს პოლიტიკური გაერთიანება გაერთიანებული არის კოალიციაში ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიცია და ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან კოალიციის მუხიანის მაჟორიტარობის კანდიდატი ბესო დანელია და საბურთალოს მაჟორიტარობის კანდიდატი გიორგი საჯაია. მოგესალმებით, გმადლობ ჩვენთან სტუდიაში მობრძანებისთვის. ბატონ ბესო, საუბარს თქვენგან დავიწყებთ. თქვენ მუხიანში აპირებთ კენჭისყრას, რა არის ის ძირითადი პრობლემები, რომელიც მუხიანის მოსახლეობას აქვს და თქვენ როგორ აპირებთ მათ გადაჭრას არჩევნების შემთხვევაში? მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს, მივესალმები მეორე არხის კოლექტივს, ზუსტად ეხლა საუბრობდით იმაზე, რომ მეორე არხი სერიოზულ შესაძლებლობას აძლევს პოლიტიკურ ორგანიზაციებს და ადამიანებს გამოთქვან და დააფიქსირონ თავისი მოსაზრება, ისაუბრონ საკუთარ საარჩევნო პროგრამაზე, ისაუბრონ მიზნებზე, თუ რის განხორციელებას აპირებენ თავიანთ უბნებში გამარჯვების შემდეგ და მე მინდა ამისთვის კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაუხადო მეორე არხის კოლექტივს და მეორე არხის იმ ადამიანებს, რომლებიც აი ესე გვეხმარებიან ყველა ჩვენთაგანს. რაც შეეხება იმას, რა პრობლემატიკა დგას მუხიანში დღის წესრიგში, ეს თითქმის გარეუბნებში და თბილისის ძირითად უბნებში ყველგან ერთია რა. ეს არის ძირითადად სოციალური გაჭირვება, ეს არის უმუშევრობა. რა თქმა უნდა, უბნის სპეციფიკიდან გამომდინარე არის კონკრეტული პრობლემები, რომლებზეც მე ვისაუბრებ და მე ესე მოვყვები პრობლემებს, ანუ რიგითობით მოვყვები, არის რამოდენიმე რიგის პრობლემები, შეგვიძლია სამ ეტაპად დავყოთ ეს პრობლემები. პირველ რიგში პრობლემატიკა არის ანუ урბანული კუთხით, სოციალური კუთხით არის პრობლემები კიბის უჯრედიდან დაწყებული, სახურავით დამთავრებული კორპუსებში და მე პირველი რიგის პრობლემებად მიმაჩნია ის, რომ დავდივარ ოჯახებში, სადაც ადამიანებს პირდაპირ წყალი ჩამოსდით სახლში მე-9 სართულის მაცხოვრებლებს და პირდაპირ ესეთ გაუსაძლის პირობებში უწევთ ცხოვრება. არის პრობლემატიკა სერიოზული, რა თქმა უნდა, უმუშევრობის კუთხით. ახალგაზრდობის დიდი უმრავლესობა, აბსოლუტური უმრავლესობა შეიძლება ითქვას, არის დაუსაქმებელი, რაც პირდაპირ კავშირშია უკვე კრიმინალის ზრდასთან და კრიმინოგენური სიტუაციის და მდგომარეობის გამძაფრებასთან უბანში და შემდეგ უკვე ხდება თემა, როდესაც სახელმწიფო ებრძვის იმ ახალგაზრდებს და არა იმ კონკრეტულ პრობლემას, რაც არის გამოწვეული უმუშევრობით და მე ვთვლი, რომ სახელმწიფო უნდა ებრძოდეს კონკრეტულად პრობლემას უმუშევრობისას და შემდეგ უკვე გამომდინარე აქედან შესაძლებელი იქნება, რომ კრიმინალმა ციკლოს შესაძლებელი იქნება ის, რომ ადამიანები დასაქმდნენ, განსაკუთრებით ახალგაზრდები დასაქმდნენ და ახალგაზრდებს მიეცეთ საკუთარი თავის რეალიზების შესაძლებლობა. მუხიანში ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდობა ცხოვრობს. ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც სხვადასხვა კუთხით ახალგაზრდობას გულისხმობ, არის განვითარებული და მათ ხელშეწყობა უნდათ. ეს არის შემოქმედებითი მხარე, ეს არის სპორტული მხარე, სპორტულ მხარეს, რადგან შევეხევით იმას, რომ ამ ხელა უბანში, სადაც 42,000 ამორჩეული ცხოვრობს, ხოლო და დაახლოებით 100,000-მდე ადამიანი არ არსებობს სპორტული კომპლექსი. აბსოლუტურად წარმოუდგენელია ხა როგორ შეიძლება რომ ამ ხელაუბანს არ ქონდეს სპორტული კომპლექსი და ახალგაზრდებს, რომელთა დიდი უმეტესობა, დიდი უმრავლესობა დაინტერესებულია სპორტით, აქვს სურვილი რომ საკუთარი თავის რეალიზება მოახდინოს სპორტული კუთხით, განსაკუთრებით ბევრნი არიან ფეხბურთელები, მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე და ეხაც ხაზს გაუსმევ, გიორგი ჭანტურია, საქართველოს ნაკრების ლეგენდარული მეკარე, მუხიანში დაბადებული გაზრდილი, ჩვენი მეგობარია, ბესო უდესიანი საფრანგეთის ლიგის ერთ-ერთი საუკეთესო რაგბისტი, ჩემი კლასელი და ჩვენი მეგობარი ასევე მუხიანში დაბადებული და გაზრდილი არიან ძალიან ბევრი სპორტსმენები, რომელთაც ხელშეწყობა უნდათ, რომელთაც უნდათ სპორტული მოედნები, სპორტული კალათბურთის მოედანი საერთოდ არ არის. არც ერთი კალათბურთის მოედანი არ არის. ეს ჩემთვის კიდე განსაკუთრებით კიუნეულია, მე კალათბურთელი ვიყავი. წლების განმავლობაში კალათბურთს თამაშობდი და აი ეს მეგობრები და ეს მუხიანელები, რომლებმაც იციან ეს ძალიან კარგად მოდიან და კალათბურთი ძალიან ბევრს უყვართ იცით და აი შემოჩივლებით და თხოვნით, რომ იქნებ კალათბურთის მოედანი გავაკეთოთ. ანუ რეალურად სპორტული კომპლექსი, სადაც ფეხბურთის მოედანიც იქნება, კალათბურთის ჩოგბურთელებიც დაკავდებიან, შესაძლებლობა იქნება ჩვენ ახალგაზრდობას, როგორც ბავშვებს, ასევე დასულ ასაკში, რომ ცურვით დაკავდნენ. ანუ რეალურად ეს არის ძალიან დიდი, არავითარი ინფრასტრუქტურა არ არსებობს, არავითარი ხელშეწყობა არ აქვს არც ახალგაზრდებს და ელემენტარულად სულ ამბობ ხოლმე ყოველთვის და ხაზს უსვამ ამას, კაფე არ არის ელემენტარულად, რომ მუხიანელი შეყვარებულები დასხდნენ, ჩაი მიირთვან,
ყავადალიონ მუსიკას მოусმინონ, აქ არ არის საუბარი რაღაცა გრანდიოზულ ფეშენებელურ კაფეზე, აქ არის ელემენტარულ კაფეზე, სადაც ახალგაზრდობა შეუძლია რომ დასხდეს და ყველა ვისაც სურვილი აქვს ამის უნდა ადგეს და ქალაქის ცენტრში წამოვიდეს, თქვენ ძალიან კარგად იცით ჯერ ტრანსპორტის პრობლემები, მერე ის თანხები რაც არის დაკავშირებული მგზავრობასთან, დრო და რეალურად აი გამოდის რომ მოწყვეტილია რა უბანი და მისი ახალგაზრდობა რაღაცა აი საზოგადოებრივ ცხოვრებას და თუნდაც კულტურულ ცხოვრებას და სპორტულ ცხოვრებას და ამიტომ არის შესაძლებლობები იმის რომ გამარჯვების შემდეგ ჩვენ გვაქვს კონკრეტული გეგმა, ჩვენ გვაქვს კონკრეტული პროგრამები, რომლითაც ჩვენ უკვე მთელი უბანი დავდგებით ერთად და დავაყენებთ ქალაქის მერიის წინაშე აი კონკრეტულ პრობლემატიკას. ამ ძალიან ბევრი პრობლემაა, რაზეც მე შემიძლია ვისაუბრო კონკრეტულად აი ძირითადი პრობლემები, აი ეს პრობლემები ძალიან სერიოზული პრობლემაა სანიაღვრეებისა და ჭების პრობლემა. ფაქტობრივად მუხიანში როდესაც წვიმა მოდის გზის ერთი მხრიდან მეორე მხარეს გადასვლა ფაქტობრივად შეუძლებელია. მუხლამდე წყალი მოდის, მდინარე მოდის რა, პირდაპირ ვთქვათ, მდინარე მოდის, ვინაიდან სანიაღვრეები ფაქტობრივად არ ფუნქციონირებს. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, აი ეს მილიონები და ეს ჩატარებული ტენდერები და კომპანიები, რომელთაც ვალდებულება აქვთ ნაკისრი ხელშეკრულებიდან გამომდინარე, რომ მოაგვარონ ეს პრობლემები, მე არ ვიცი ეს მილიონები ბიუჯეტიდან გამოყოფილი ხალხის ფული, ვის ჯიბეში წავიდა, ძალიან კარგად ვიცით, ვის ჯიბეში წავიდა და ძალიან კარგად ვიცით რა მიმართულებითაც წავიდა, მაგრამ ფაქტი არის ერთი რამე, რომ უბანში ჭის სანიაღვრეების პრობლემები აბსოლუტურად ყველა ჭა არის მოხდილი. თავი აქვს მოხდილი. ძალიან ბევრი ჭები არის საბავშვო მოედნებთან, ბაღებთან და სკვერებთან ახლოს. და ამ ჭებს აქვს თავი მოხდილი ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ჩვენი შვილები თამაშობენ იქ და ბავშვები თამაშობენ, მომავალი თაობა იზრდება და აი საფრთხე ექნება ამ ჯანმრთელობას სერიოზული. ღმერთმა დაგვიფაროს, რომელიმე იქ ჩავარდეს ფატალურ შედეგებს გამოიწვევს და რა მაქსიმალურად ვცდილობთ პრევენციული კუთხით სანამ გავიმარჯვებთ, რომ რაღაცნაირად ერთმანეთს ხელი შევუწყოთ უბანმა, რომ ბავშვები იმ ტერიტორიას არ გავაკაროთ და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა ეს პირველი რიგის საკითხებში ჩაჯდება და მოგვარდება კონკრეტული საკითხებიც. ანუ ბევრი სამუშაოა ძალიან, მაგრამ მე თავიდან ბოლომდე მაქვს გათვითცნობიერებული ის პასუხისმგებლობა, რაც თან ახლავს მუხიანის მაჟორიტარობას და განსაკუთრებით მე მაქვს გათვითცნობიერებული იქიდან გამომდინარე, რომ ეს ჩემი უბანია. მე ამ უბანში გავიზარდე, ამ უბანში ვცხოვრობ დღემდე ჩემ ოჯახთან ერთად, აქ იზრდება ჩემი შვილი და რეალურად თავიდან ბოლომდე გათვითცნობიერებული მაქვს ის, რომ მუხიანელებს სერიოზულად უნდათ ხარში დგომა და მანდატი, რომელიც აი ამ ხელაუბნის მანდატი, რომელიც მე უნდა გადმოვცენ მუხიანელებმა, უზარმაზარი პასუხისმგებლობაა და უზარმაზარ საქმეს და ძალიან დიდ საქმეს მაკისრებს მე, მაგრამ მე მაქვს უბნის თანადგომის იმედი, თვითმმართველობა თვითონ შინაარსით რეალურად თავიდან ბოლომდე უნდა გავათვითცნობიეროთ მუხიანელებმა და ჩვენ თვითონ უნდა ვმართოთ ჩვენი უბანი ხარში დგომით, ერთმანეთის თანადგომით და მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ ამას შევძლებთ. ჩვენ ამას შევძლებთ, მას შემდეგ რაც მუხიანელები შემოხაზავენ ნომერ 3-ს სამივე ბიულეტენში და ჩვენ მოვაწესრიგებთ ჩვენ უბანს და მე თანხმება მთელი უბანი, რომ დროა მოვაწესრიგოთ მუხიანი. ვიდრე ბატონ გიორგისთან გადავიდეთ, ერთი კითხვაც მინდა დაგისვათ, რამდენიმე დღის წინ მუხიანში გაიხსნა გიორგი ჭყოიძეს სახელობის ყოველწლიური ტურნირი. მოდით შევახსენოთ მაყურებელს, ვინ იყო გიორგი ჭყოიძე და ზოგადად რა ღონისძიებას ეყრება საფუძველი ამ ინიციატივით. დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ჩვენ მუხიანში მუხიანელებმა დავაწესეთ ტურნირი, ყოველწლიური ტურნირი გიორგი ჭყოიძის სახელობის. გიორგი ჭყოიძე იყო ჩვენი უბნელი, მართლაც ყოველთვის უსაყვარლესი ბავშვი, რომელიც 11 წლის ასაკში, 3 წლის უკან 31 დეკემბერს 12 საათზე, ზუსტად 12 საათზე გამოვიდა მაშხალის სასროლად აივანზე და იგი ბრმატყვიამ გამოგვაცალა ხელიდან. გიორგი მთელი უბნის ტკივილია, მთელი მუხიანის ტკივილია და მე დარწმუნებული ვარ მთელი ქალაქის და მთელი ქვეყნის, იმიტომ რომ ამ ამბავმა შეძრა სრულიად საქართველოს მაშინ და გიორგი ასევე იყო ფეხბურთელი და იმ მოედანზე, რომელ მოედანზე ჩვენ ახლა ვატარებთ ტურნირს და რომელ მოედანსაც მუხიანელების ინიციატივით მიენიჭა გიორგი ჭყოიძის სახელობის სპორტული მოედნის სახელი, ტარდება ის ტურნირი, სადაც იღებს მონაწილეობას 16 გუნდი, აბსოლუტურად მთელი მუხიანია ჩართული აღნიშნულ სპორტულ ღონისძიებაში, ჩართულია ასევე მუხიანის აგარაკების სპორტულ გუნდი, ანუ ფეხბურთელების ასევე სამხედრო დასახლების და ეს ტურნირი გაგრძელდება დაახლოებით 10 დღის განმავლობაში. ამ ტურნირში მონაწილეობას იღებს ასევე ბანკი რესპუბლიკა, რომელმაც პირობა დაადო, რომ ხარში დაუდგებოდა ფეხბურთელებს და ნახევარფინალში გასული 4-ვე გუნდი დაჯილდოვდებოდა პრიზებით.
ასევე გამოიყო ძალიან კარგი ბურთები რესპუბლიკის მხრიდან, ბანკი რესპუბლიკის მხრიდან, რომელიც გადაეცემა საუკეთესო გუნდს და საუკეთესო ბომბარდირს ტურნირის. ტურნირში ასევე ჩართულია მთელი უბანი, მოხდა სტადიონის მოწესრიგება, ჩვენ დავხაზეთ სტადიონი, მოვაწესრიგეთ მაქსიმალურად იმ ძალებიდან გამომდინარე, რაც ჩვენ შეგვეძლო, ასევე იქ კონკრეტული გზის გაყვანა მოხდა და შეყვანა სტადიონთან, ვინაიდან წვიმის, როდესაც იყო წვიმა, იქ ფაქტობრივად შეუძლებელი იყო მიახლოება, იმხელა ტალახი იყო და გიორგის სახელობის სპორტული მოედანი გვაქვს უკვე უბანში, გიორგი ჭყოიძის სახელობის გარდამავალი თასი არის, რომელიც ტურნირი ჩატარდება ყოველწლიურად მაისში, გიორგი რამოდენიმე დღის უკან 14 წლის შესრულდებოდა და რეალურად ყველა არის ჩართული და დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის და დიდი მადლობა იმისათვის, რომ თქვენი ეთერით მომეცა შესაძლებლობა უფრო ფართო საზოგადოებისათვის გვეთქვა ეს და ამ ტურნირში ასევე სპორტული გაზეთები არიან ჩართული, რომლებიც მოვიდნენ, ვისაუბრეთ ჩვენ უკვე ისინი დაწერენ, რომ მოხიანში ესეთი ტურნირი დაწეს და არ გამოურიცხავ, რომ ჩაერთვება ასევე საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია აღნიშნულ ტურნირში. ტურნირს ორგანიზებას უკეთებს გიორგი ჭანტურია, ჩვენთვის ყოველთვის საყვარელი ფეხბურთელი და მასთან ერთად ფინალზე შეგვიყვირდნენ ცნობილი ქართველი ფეხბურთელები, ვეტერანები, რომ მობრძანდებიან და დააფასებენ იმ ბავშვებს, რომლებიც იმ ბიჭებს, ახალგაზრდებს, რომლებიც მონაწილეობას იღებენ აღნიშნულ ტურნირში და გიორგის და მაგდა ჭყოიძე გადასცემს გამარჯვებულ გუნდს გიორგის სახელობის თასს, რომელიც იქნება გარდამავალი და ეს ტურნირი ჩატარდება ყოველწლიურად ჩვენს უბანში მაისში. მადლობა ბატონ გიორგი, თქვენთან გადმოვინაცვლებ კითხვით, თქვენ საბურთალოში აპირებთ კენჭისყრას, რა არის ის ძირითადი პრობლემები, რომლებიც თქვენ რაიონში დგას, რომელიც პირველ რიგში არის მოსაგვარებელი და თქვენ რას პირდებით ამ ოფშეველს? მოგესალმებით, მივესალმებით ელმაყურებელს. პირველ რიგში თქვენის ნებართვით. ვიდრე ძირითად თემაზე გადავიდოდი, ერთი განცხადება მინდა გავაკეთო. მე მინდა ვისარგებლო ეთერით თქვენისით ჩვენ არ ვართ განებულებულები ყოველ დღე პირდაპირ ეთერში ვდომით ხელისუფლება და მედია ზოგადად რა თქმა უნდა არ მოგსაუბარი. მეორე რიგში თქვენ განსაკუთრებული მადლობა ამ ყველაფრისთვის. დიდად არ გვეძლება საშუალება ყოველ დღე ვიყოთ ამდენად ვისარგებლებ შემთხვევიდან გუშინ იყო 26 მაისი, მე მინდა სრულიად საქართველოს მიულოცო მართლაც რომ ეს ეროვნული დღესასწაული თუ რამდენად ვართ ან არ ვართ ვინმეზე დამოკიდებული მოყოლებული 1918 წლიდან დღემდე ეს საკიდან ხილის თემა მიუხედავად ამისა მე ვთვლი რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თარიღია საქართველოს ისტორიაში და ამდენად კიდევ ერთხელ ვულოცავ თქვენს საკუთარ თავსაც ამ მართლაც რომ დღესასწაულს აქვე არ მინდა არ შემიძლია არ შევეხო მინდა რომ შევეხო აუცილებლად კიდევ ერთ თარიღს უშინ მოგეხსენებათ იყო 3 წლის თავი გავიდა იმ ალბედითი 26 მაისიდან როდესაც რეჟიმმა პირდაპირ დავარქვათ ყველაფრის თავის სახელი ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით გაილაშქრა საკუთარი ქვეყნის და საკუთარი ხალხის წინააღმდეგ რასაც მოგეხსენებათ მოყვა ტრაგიკული შედეგი 5 ადამიანი გარდაიცვალა იმ დღეს ძალიან ბევრი დაშავდა ჩვენი მეგობრები მე მინდა გარდაცვლილთა ოჯახებს კიდევ ერთხელ სამძიმარე გამოუცხადო და მადლობა მოვახსენო ყველა იმ ადამიანს ვინც იქ იყო და ვინც პრაქტიკულად საფუძველი ჩაუყარა სააკაშვილის და სააკაშვილის რეჟიმის რყევას, რამაც საბოლოო ჯამში შედეგი გამოიღო მეტნაკლებად. დღევანდელი გამოსახულიდან. ახლა რაც შეეხება უშუალოდ ძირითად თემას, მკითხავს რომელიც თქვენ დასვით, პრინციპში პრობლემა ყველა რაიონში, არა მარტო რაიონების დონეზე, ქალაქის მასშტაბით და ქვეყნის მასშტაბით პრაქტიკულად ერთ და იგივეა. ძალიან კარგად ისაუბრა და გაშივლად ამ პრობლემატიკაზე. ბესო მე დეტალებს თქვენის ნებართვით არ ჩავუღრმავდები. მე მინდა განვაზოგადო ეს ყველაფერი ცოტათი. საქმე იმაშია რომ ჩვენ ჩვენი გუნდი ვასნობიერებთ და პასუხისმგებლობას, როდესაც ვაყენებთ საკუთარ კანდიდატურას, როდესაც ვთავაზობთ მოსახლეობას, ჩვენს თანამემამულეებს, თანამოქალაქეებს სამსახურში ჩვენ თავაზობთ და გვიქირავენ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში გვესმის, ვიცით ყველა ის დეტალი, ყველა ის პრობლემა, რომელიც დგას ჩვენი რაიონების, ჩვენი ქალაქის, ჩვენი ქვეყნის წინაშე. მე შეგნებულად არ ხმარობ, მე ვცდილობ ყოველ შემთხვევაში, რომ არ ვიხმარო სიტყვა ამომრჩეველი. იმდენად, რამდენადაც რა თქმა უნდა, სული არაფერი არ არის ამაში, ჩვენ თავად ვართ ამომრჩევლები, იმაშია რომ ეს ერთ-ერთი უსერიოზულესი მონაპოვარია დემოკრატიის არჩევნის გაკეთების უფლება.
მეცაც ვიტყვი, დანაშაულიც გია, მე ასე ვფიქრობ. მოქალაქეებრივი პასუხისმგებლობამ არ უნდა მისცეს არავის იმის საშუალება და უფლება, რომ არ მივიდეს არჩევნებს და არ გამოიყენოს ეს უფლება, რასაც ქვია არჩევანის გაკეთების უფლება და ხმის მიცემის უფლება საკუთარი პოზიციის გამოხატვით. მიუხედავად ამისა, ჩვენ მე მაინც ვცდილობ, რომ არ ვიხმარო ხშირად სიტყვა ამომრჩეველი, იმდენად რამდენადაც მთელი ჩვენი გუნდი მათგან განსხვავებით მის წლების განმავლობაში ადამიანებს განიხილავდა ამომრჩევლად, იმდენად იმიტომ რომ სორდის ამომრჩეველია რეალურად, ვისაც მოყავს ხელისუფლებაში სახელმწიფო მოღვაწეები, პოლიტიკოსები, ადრე თუ გვიან და ამ ყველაფერს ეს ადამიანები სათავისოდ იყენებენ და მე ავიწყდებათ, რომ არსებობენ ეს ადამიანები, ის ამომრჩეველი, როგორც მათ ეძახიან, რომლებსაც ისინი ხელისუფლებაში მოიყვნენ, მე აღარავის აღარ ახსოვს სამწუხაროდ. ჩვენ ვართ ის გუნდი, ნინო ბურჯანაძე, ერთიანი ოპოზიცია, რომელიც ამომრჩეველში განიხილავს ადამიანებს, პირიქით ანუ. ჩვენ ვართ ის გუნდი, ვინც ცდილობს დაინახოს ყველა ადამიანის პრობლემა, მივიდეს ყველა ადამიანთან და აუცილებლად მივოდგინდეს მას შემდეგ, რაც ეს ადამიანები ჩვენ ნდობას გამოგვიცხადებენ 15 ივნისს მიბრძანდებიან არჩევნებზე და სამივე ბიულეტენში შემოხაზავენ სამს. ჩვენ აუცილებლად მივვალთ თითოეულ მათგანთან, ეს არის ჩვენი პრიორიტეტი. ჩვენ აუცილებლად შევალთ თითოეული მათგანის ოჯახში და აუცილებლად მათთან ერთად ადგილზე გავესწრებით მათ პრობლემატიკას და მათთან ერთად ვესწრებით კი და მოვაწესრიგებთ აუცილებლად ამ ქვეყანას, ჩვენს რაიონიდან დავიწყებთ, ჩვენი ქალაქით და ზოგადად ქვეყანაზე განვავრცობთ ამ ყველაფერს. ახლა რაც შეეხება უშუალოდ პრობლემებს, მიუხედავად იმისა, რა ვთქვი, მე მაინც მოკლედ შევეხები, ცხადია, აქ ერთი რამ არის, ერთი ფაქტორია გასათვალისწინებელი. როდესაც არჩევანს აკეთებ, ადამიანი უნდა დასვა კითხვა, ვის აძლევ ხმას. და რამდენად ენდობი, ხო, დაპირებებს. შეგნებულად არ მინდა ხაზი გაუსვა დაპირებებს, იმიტომ რომ თქვენ ისეთ როგორი ტოტალური იმედგაცრუება ქვეყანაში, სადაც არ უნდა მივიდეთ, მეც ბესოს დამეთანხმება, ყველა ადამიანები ამბობენ, რომ ისიც რომ ჩვენ აღარ ვჯერთ არავის და არაფრის და ჩვენ იცით თქვენ რომ ძალიან აქტიურ ფაზაშია, ჩვენი წინასაარჩევნო კამპანია, ყოველდღიურად რამდენიმე შეხვედრას ვატარებთ, ხვდებით ამ ადამიანებს და ისინი ყოველთვის ამაფიქსირებენ იმას, რომ მოდით, ნუ რაფერს დაგვირდებით. რეალურად ჩვენ დასაპირებელი რა თქმა უნდა ძალიან ბევრი გვაქვს. და რატომ? იმიტომ რომ მე საბურთალოველი ვარ, ეს უმუხიანელია. ჩვენ ისევე გვტკივა ჩვენი უბლის პრობლემა, როგორც რიგით საბურთალოეს ან რიგით მუხიანას. არ აქვს შემს მნიშვნელობა ჩვენ შევალთ, რა თქმა უნდა ჩვენ ვისახავთ მიზნად თვითმმართველობაში შესვლას, მაგრამ მიუხედავად ამისა ვიქნებით თუ არა ჩვენ იქ, თქვა პირადად მე და ბესო ვიქნებით თუ არა საკრებულოში, მე ისევე მეტკინება ის პრობლემა, რაც დგას, თქვა რიგით საბურთალოელის წინაშე, როგორც მეტკინება იმ შემთხვევაში თუ არ ვიქნები საკრებულოში. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. რა თქმა უნდა, ჩემთვის პრობლემატურია, თქვა ყველა ის ხე, რომელიც საბურთალოს რაიონში იჭრება და ზოგადად კატასტროფული მდგომარეობაა ეკოლოგიის მხრივ. ეს ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული პრობლემაა საბურთალოს რაიონისთვის. ჩვენ საბურთალოს ფილტვებს ვეძახდით, ორ აი ტყის მასივს პირდაპირ ვიტყვი, იმიტომ რომ ეს არ არის აქ ლაპარაკი 2 და 3 ხეზე, იქ ტყის მასივები განადგურდა, ერთის მხრივ იპოდრომზე, იპოდრომის ტყე გაიჩეხა პრაქტიკულად მთლიანად, მეორეს მხრივ საბურთალოს სკვერად წოდებული ყოფილი ფსიქიატრიული საავადმყოფოს ეზოში დიდი სკვერი იყო, ისიც პრაქტიკულად განადგურებულია და მის ადგილზე 229 სართულიანი, თუ სწორად მახსოვს ეს სართულიანი, მაგრამ ცათამბჟენი ერთი სიტყვით, 2 ცათამბჟენის ფუნდამენტია ჩაყრილი. რა თქმა უნდა, ეს შემთხვევით ძალიან პრობლემატური და მტკივნეულია. კიდევ ერთხელ მიმოვიდეთ, მიუხედავად შედეგისა, რა შედეგი დამთავრდება არჩევნები, ხო? რა თქმა უნდა, ჩემთვის პრობლემატურია, ისევე როგორც ბესოსთვის გზების მოუწესრიგებელი გზების პრობლემა, რომელიც დღითიდღე უარესდება და ეს არა მარტო კონკრეტულად, თქვათ, ინფრასტრუქტურის პრობლემაა, ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში სოციალურ პრობლემამდე მიდის ადამიანების იმდენად, რამდენადაც თუნდაც იმით ავტომობილი ზარალდება იმ გზებზე სიარული და ამავდროულად და ამავდროულად, ხო? ისეთი შტაბეჭილი რომ შეება ზოგჯერ რომ ვიღაც ყოველდღე გამოდის და წერაქვით მიადგება ხოლმე ქუჩებს და რაღაც შეიძლება აზიანებს, რაზეც ხელისუფლების პასუხია, როდესაც ჩვენ სვავთ კითხვას, რომ რატო ხდება ეს ყველაფერი, ხელისუფლება პასუხობს, რომ ისიც რომ ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ, იქ კიდევ ისე ნაციონალები არიან რეალურად. ისე საღათო შეუფასოთ ყველაფერი
ამ ორ ძალაშურის დიდი ხანია უკვე აღარ არის განსხვავება. ისინი კარგად შეთამაშებულად, მიზანმიმართულად მე არ შეუშინდები ამ სიტყვას, ეწევიან მავნებლობას. იმიტომ რომ იმაზე აპელირება რომ მე ვერ ვაკონტროლებ სიტუაციას, ცოტა არ იყოს სასაცილოა და ეს არის სულ-მცირე უსუსურობაზე ხელის მოწერა, როგორც ხელისუფლებაში ხარ და ვიღაცა შენ წინააღმდეგ საბოტაჟს ახორციელებს, საბოტაჟს აკმევენ ყოველთვის. ეს პრაქტიკულად შეუძლებელია, ნონსენსია, ხო? თუ ამას საბოტაჟი აქვს, ვიღაცამ ხომ უნდა აგოს ამ ყველაფერს პასუხი და იმიტომ ხარ შენ მოწოდების სიმაღლეზე უნდა იდგე ხელისუფალი რომ დააყენოს საკითხი. ასე არის შემოგვი. კეთახესო. ამდენად პოზიცია გიორგი შინაგანსაკუთრებო მინისტრი რო აცხადებს იმას, რომ ოპოზიცია გისმენთო იმ რუსთაველზე გასული სიუჟეტის შემდეგ ხა მართლა სატირალი რო არ იყოს, რა ვიცი. ტყუილი მაინც ეთქვა რომ ჩვენ გისმენთო ხა შინაგანსაკუთრებო მინისტრი და სახელმწიფო იმას რო ამბობ რომ ოპოზიციაში მყოფი პარტია გისმენთო, ეს არის სამარცხვინო ჩემი აზრით. სოფლიოში ამის პრაქტიკა არ არსებობს. ამდენად პრობლემატურია რა თქმა უნდა ყველა ის სოციალური პრობლემა, რაც საბოლოო ჯამში თავს იყრის მაინც სოციალური პრობლემამდე კონკრეტული ადამიანების, ხო? ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ბევრი რო არ გავაგრძელო, ჩვენ ვიღებთ, ვაცნობიერებთ კიდევ ერთხელ ამბობ ბოლომდე იმ პასუხისმგებლობას, რაც უნდა დაგვიკისროს და გვაკისრია კიდეც, წინააღმდეგ შემთხვევაში ახალ ვისხლებოდით და ერთადერთი რამ, რაც შემიძლია მე ამ ადამიანებს უთხრა, ეს არის ის, რომ ჩვენ აუცილებლად მათთან ერთად შევეცდებით ყველა ეს პრობლემა აღმოფხვრილ იქნას. კი არ შევეცდებით, ჩვენ აუცილებლად მოვაწესრიგებთ ერთად ჩვენ ქვეყანას. ჩვენ სათერში ახლა რეკლამის როა, რეკლამის შემდეგ ჩვენ განვაგრძობთ საუბარს. მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობა პოლიტიკურ გაერთიანებას ქართული დასი და ეს გაერთიანება შედის კოალიციაში ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიცია, ჩვენი სტუმრები არიან კოალიციის მუხიანის მაჟორიტარობის კანდიდატი ბესო დანელია და საბურთალოს მაჟორიტარობის კანდიდატი გიორგი საჯაია. არ გადართოთ, ჩვენ სულ მალე დავბრუნდებით ეთერში. თავისუფალი ტრიბუნა კვლავ პირდაპირ ეთერშია. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა პოლიტიკურ გაერთიანებას ქართული დასი. ეს გაერთიანება შესული არის კოალიციაში ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიცია და ჩვენი სტუმრები არიან კოალიციის მუხიანის მაჟორიტარობის კანდიდატი ბესო დანელია და საბურთალოს მაჟორიტარობის კანდიდატი გიორგი საჯაია. საარჩევნო გარემოზე მინდა კითხოთ, არასაპარლამენტო ოპოზიცია აცხადებს, რომ საკმაოდ არათანაბარ პირობებში არიან საპარლამენტო ოპოზიციასთან შედარებით. ეს აისახება უფასო სარეკლამო დროზე, სხვადასხვა ფინანსურ საკითხებზე და ასე შემდეგ. თქვენ როგორ თვლით როგორ აფასებთ საარჩევნო გარემოს, რამდენად თანაბარი არის ის რეალურად? დიდი მადლობა, ძალიან კარგი შეკითხვაა. პირდაპირ გეტყვით, რომ საარჩევნო გარემო არის საშინლად არათანაბარი. ჩვენ შეუძლებელია რომ ერთ სივრცეში და ერთ სიბრტყეში განვიხილებოდეთ ხელისუფლების და ეგრეთ წოდებული ოპოზიციის ნაციონალური მოძრაობის პარტიებთან, ანუ ამ პოლიტიკურ ორგანიზაციებთან, რომლებთან ერთადაც ჩვენ ახლა ვიღებთ მონაწილეობას არჩევნებში. ანუ რეალურად მე მინდა დავიწყო ცოტა შორიდან, რადგან ამომწურავი პასუხი გავცე აღნიშნულ შეკითხვას. ის პარტიები, რომელთა აბსოლუტური უმრავლესობა მხოლოდ და მხოლოდ ერთი ადამიანის ავტორიტეტით მოხდა ხელისუფლებაში და ძალიან მაღალი თანამდებობები უკავიათ დღესდღეობით, ამ პარტიების ჯერ 8-იანის ფორმატში, შემდეგ 6-იანის ფორმატში მუშაობის შედეგად უშუალოდ დღევანდელი პარლამენტის თავმჯდომარის დავით უსუფაშვილის ხელით დაწერილი ცვლილებები, რომელსაც მაშინ ითხოვდნენ ხელისუფლებისგან, მაშინდელი ნაცრეჟიმისგან, ჯერ 8-იანი, შემდეგ 6-იანი და ეს ცვლილებები დღემდე დევს, რომელზეც უარი ეთქვათ ოპოზიციას, მაშინდელ ოპოზიციას ხელისუფლებისგან ზუსტად იმ ცვლილებებს ვითხოვდით ჩვენ, არასაპარლამენტო ოპოზიცია, წინა საარჩევნო პერიოდში. რეალურად ეს ცვლილებები გათვალისწინებული არ იქნა იმ ადამიანების მიერ, ვინც ამას ითხოვდა თვითონ ოპოზიციაში ყოფნისას. ეს უკვე პირდაპირ მიანიშნებს იმაზე, რომ რეალურად ხდება იგივე პოლიტიკის გაგრძელება, ხდება იგივე კაბალურ პირობებში ჩაყენება პოლიტიკური ოპონენტების, ვინაიდან მოხდეს კვლავ ერთპარტიული მმართველობის გაგრძელება, რაც ხდებოდა ჩვენ, რასაც უყურებდით 9 წლის განმავლობაში და რეალურად ახლა სიმართლე ვთქვათ რა, ადამიანებმა, საქართველოს მოსახლეობამ 1 ოქტომბერს ნაციონალური მოძრაობა პოლიტიკურად დაასამარა, დამარხა და ქართულმა ოცნებამ ნაციონალური მოძრაობა სამარიდან ამოიყვანა, გარეცხა და ეხლა აი ეს ბოდიში და პირდაპირ
რა ვიცი, თავარ ოპოზიციურ ძალად ტენის ხალხს რა მართლა უკაცრავად აი ამ გამოთქმისთვის იმ პოლიტიკურ ორგანიზაციას, რომელიც პირდაპირ დანაშაულებრივი ორგანიზაციაა, რომელსაც ყავს ასობით ქართველი ახალგაზრდა ქუჩაში დახვრეტილი, რომელსაც ყავს 21,000 გაუპატიურებული ადამიანი, კაცის და ქალის და ეს ფირზე აღბეჭდილი, ძალიან მძიმეა ამას საუბარი და ბოდიშვიხდი ტელემაყურებელთან, მაგრამ ეს ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომელსაც განსხვავებული პოლიტიკური მოსაზრებების გამო და იმის გამო, რომ ჩვენ ვიბრძოდით მე და გიორგი საჯაი არამხოლოდ კოლეგები ვართ, ჩვენ მეგობრები ვართ და წლების განმავლობაში ჩვენ ვიბრძოდით იმისთვის, რომ ქვეყანაში ყოფილიყო დემოკრატია, ჩვენ ვიბრძვით დღესაც და ამის გამო ჩვენ და ჩვენმა მეგობრებმა ძალიან ბევრი რამ გადავიტანეთ, ჩვენ მეგობრები დაგვიხოცეს პირდაპირ ქუჩაში, 26 მაისს ხალხი დახოცეს, რომლებიც მე შემოაწყვეს სახურავებს და თქვეს, რომ დენმა დაარტყათ, ბევრი ადამიანი დაასახიჩრეს, ბევრმა თვალი დაკარგა, ყველაფერს თავი დავანებოთ. ხელისუფლება, რომელმაც თავისი უნარობით და თავისი პროვოკაციული ნაბიჯებით და არასწორი პოლიტიკით დაკარგა ქვეყნის 20% და აი ეს რეჟიმი, რომელიც საბოლოოდ გაისტუმრა ქართულმა ხალხმა, აი ეს რეჟიმი კვლავ მოაბრუნა ქართულმა ოცნებამ. ეს ქართული ოცნების უნარობით მოხდა, ნაციონალურ მოძრაობასთან გარიგებით მოხდა, თუ რის გამო მოხდა, ამას უკვე აღარ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. ფაქტია ის, რომ ნაციონალური მოძრაობა ისევ თავზე წამოასვეს ხალხს, ისევ ნაციონალური მოძრაობის კადრებით არის დაკომპლექტებული სამართალდამცავი ორგანოები, ისევ ის ადამიანები, ვინც ხალხს არბევდა, წინაურდებიან სამსახურში და კვლავ წინ მიდიან და ისევ ის ადამიანები და ის პროკურორები და ის მოსამართლეები, ვინც არასწორ და არასამართლიან განაჩენები გამოქონდათ და ხალხი ციხეში ისხდა. ნუ ეხა ფაქტობრივად ესეთი რაღაცა ცივილიზებულ სამყაროში ბელორუსიას 5 პოლიტიკური პატიმარი ყავს და კარგად მოიხსენება ბელორუსიაში რა რეჟიმია. საქართველოს ყავდა 200-მდე პოლიტიკური პატიმარი, რომელიც აღიარა მთელმა ცივილიზებულმა სამყარომ, ყველა საერთაშორისო ორგანიზაციამ, საქართველოს პარლამენტმა და ეს ადამიანები მას შემდეგ რა ჩვენ ვიბრძოლეთ და ჩამოვაცილეთ სააკაშვილი, უშუალოდ სააკაშვილი ჩამოვაცილეთ ქვეყნის მართვას, მაგრამ ნაციონალური მოძრაობა ნაწილობრივ დღემდე ისევ რჩება ხელისუფლებაში და შეხვედრაზე მე ერთ-ერთ შეხვედრაზე განვაცხადე მკითხეს, ანალოგიური შეკითხვა დამისვეს და ნუ ჩემთვის წარმოუდგენელია, რომ დღეს ის ადამიანები, ვინც წლების განმავლობაში მართლაც ქართველი ხალხის სისხლით, ქართველი ხალხის უბედურებით და წამებით მოდიოდა და აშენებდა თავის კეთილდღეობას, ეს ადამიანები რომ დადიან დღეს და კიდევ საარჩევნო კამპანიაზეა საუბარი და ხალხს რაღაცა დაპირებებს აძლევენ. მაგალითად ეხა გიორგის უბანშის და ჩემ უბანში ჩვენ საუბრობდით და ნაციონალური მოძრაობა ერიდება ხალხში გამოსვლას, იმიტომ რომ იციან რეალურად, რომ ჩვენი მომრელები ვარ, ჩვენი მეგობრები მომრელები არიან, ჩვენ წლების განმავლობაში ამ რეჟიმის წინააღმდეგ ვიბრძოდით და ხა როგორ შეიძლება რომ საუბარი იყოს რაიმე სამართლიან საარჩევნო გარემოზე. ერთ მხარეს დგას 10 მილიარდი, მეორე მხარეს დგას 19 მილიარდი, ქართულ ოცნებას აქვს 6 მილიონი დაფინანსება ბიუჯეტიდან, ნაციონალურ მოძრაობას აქვს 4 მილიონი ლარი და ჩვენ რეალურად არ გვაქვს არავითარი დაფინანსება. ჩვენ პოლიტიკურ პარტიას, რომელმაც ბოლო არჩევნებში, საპრეზიდენტო არჩევნებში და თქვენ დამეთანხმებით იმაში, რომ საპრეზიდენტო არჩევნები ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ლეგიტიმურობით გამოირჩევა საერთოდ იმ არჩევნებში, რაც ტარდება დემოკრატიულ სახელმწიფოებში, დავდეთ 10%-ზე მეტი. და კანონმდებლობაში პირდაპირ წერია, რომ პოლიტიკური პარტია, რომელიც 3%-იან ბარიერს გადალახავს საყოველთაო არჩევნებში, ის იღებს უფასო საეთერო დროს, ის ხდება კვალიფიციური სუბიექტი, ის იღებს სახელმწიფოსგან დაფინანსებულ წარმომადგენლებს, კონკრეტულად უბნებს არჩევნების პერიოდში. ის იღებს ძალიან სერიოზულ დახმარებას საკუთარი საქმიანობის წარმოებაში სახელმწიფოსგან. ჩვენ ამაზე უარი გვეთქვა და ნუ ეხა მოხდა რეალურად აი ესეთი პასუხი, რომელიც მართლა ღიმილის მომგვრელია, რომ თურმე საპრეზიდენტო არჩევნები არ ითვლება საყოველთაო არჩევნებად, კანონში არ არსებობს აღნიშნული დეფინიცია, რომ საპრეზიდენტო არჩევნები არის საყოველთაო არჩევნები და ჩვენ ამ მიზეზით უარი გვეთქვა იმაზე, რომ გავხდარიყავით კვალიფიციური პოლიტიკური სუბიექტი. დამოუკიდებლო ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ თორსები მოგთხოვოთ თავიდან 27,000 ხელმოწერის შემოტანა ამ არჩევნებისთვის. ჩვენ თავიდან შევაგროვეთ ხელმოწერები, ჩვენ შეგვიცვალეს ასევე ნომერი. იცით რომ საპრეზიდენტო არჩევნებში ჩვენ ნომერი 14 გქონდა და კარგად იცით როგორ მუშაობს ეს ადამიანის ფსიქოლოგიაზე, როდესაც წლების განმავლობაში თუნდაც აი 5-იანი, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა მილიონს ხარჯავდა, რომ 5 ნომერი ყოფილიყო, რეალურად ყველასთვის აი საითაც გაიხედავდი ყველგან 5-იანი იყო. დღესაც ესე ხა ჩვენ მერობის კანდიდატს და ჩვენ კანდიდატებს არ აქვთ
იმის შესაძლებლობა, რომ ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციის ბანერები არსად არ არის. არ გვაქვს ჩვენ ამის შესაძლებლობა. ყველა ქუჩაზე, ყველა ბოძზე, ყველგან აბსოლუტურად თელ ქალაქში არის მელიას და ნარმანიას ბანერები, მოგეხსენებათ რამხელა ფინანსური შესაძლებლობები აქვს ჯერ თვითონ ამ პოლიტიკურ პარტიებს და რეალურად ნაციონალურ მოძრაობამ 19 მილიარდი გაიტანა ქვეყნიდან, ეს თანხები დათვლილია და ქართული ხალხის ფულით და ჩვენი ჯიბიდან ამოღებული ფულით დღეს კვლავ ცდილობენ, რომ ხელისუფლებაში მობრუნდნენ და ამაში ხელს უწყობს ქართული ოცნება. ჩვენ ამას არ დაუშვებთ, გამორიცხულია. მე გიორგი, ჩვენი მეგობრები, ჩვენ ვართ ადამიანები, ვის სისხლზეც მოხვედით თქვენ ბატონებო ხელისუფლებაში. ქართულ ოცნებას მოგმართავთ. ჩვენ ვართ ადამიანები, ვინც თქვენ საპარლამენტო არჩევნებში 1 ოქტომბრის გეხმარებოდით კი არა, ჩვენ ადგილებზე, ჩვენ უბნებში ვამარჯვებიებდით ოცნებას. ჩვენ უარი ვთქვით არჩევნებში მონაწილეობაზე იმისათვის, რომ ჩვენი ხმები არ გაყოფილიყო ოპოზიციური და რეალურად მომხდარიყო ცვლილება ხელისუფლებაში. მაგრამ თქვენ რა გააკეთეთ? თქვენ ისევ მოაბრუნეთ ნაციონალური მოძრაობა, ისევ გააცოცხლეთ ნაციონალური მოძრაობა, ყველაზე კომფორტულ ოპონირებას თulit რომ ნაციონალური მოძრაობა გიწევთ, ჩვენთან დებატებში არ ჯდებით, მხოლოდ და მხოლოდ ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ხარ დებატებში, მაგრამ მინდა იცოდეთ, რომ ჩვენ ამას არ დაუშვებთ. ბესო დანელია, გიორგი საჯაია, ჩვენი მეგობრები, ადამიანები, რომლებიც სამშობლოს სიყვარულით, ქალაქის სიყვარულით და იმისათვის, რომ ჩვენ ქვეყანაში შეიცვალოს უკეთესობისკენ სიტუაცია, იმისათვის, რომ დანაშაულებრივი რეჟიმი, რომელმაც წლების განმავლობაში ქვეყანა გადაჭეხა უბსკულში და თქვენ იგივე პოლიტიკას აგრძელებთ, ჩვენ ამას არ დაუშვებთ. ჩვენ არ მოგცემთ იმის შესაძლებლობას, რომ რეალურად მოახდინოთ ისევ ის, რომ ნაციონალური მოძრაობა გაცოცხლდეს და აი ეს კოაბიტირებულ რეჟიმში სიმახინჯეში გადაზრდილი თქვენი კოაბიტაცია, რომლის შედეგია ის, რომ თუნდაც კოდუას, თუნდაც დღეს გავიგეთ, რომ ჭიაბერაშვილი გაილახა კაფეში. ეს ადამიანები ხალხში განამ მხოლოდ აგრესიას იწვევენ. ამ ადამიანებს კონკრეტული დანაშაულები აქვთ, კონკრეტული ადამიანების, კონკრეტული სახელების და გვარების, კონკრეტული ოჯახების წინააღმდეგ და ამ ადამიანებს თქვენ არ სჭით. თქვენი საპრეზიდენტო სლოგანი იყო, რომ სამართლიანობა უნდა აღედგინათ, დაპირება იყო თქვენი საპარლამენტო არჩევნების დროსაც და საპრეზიდენტო არჩევნების დროს გიორგი მარგველაშვილი, როდესაც საკუთარ კამპანიას აწარმოებდა, ამბობდა, რომ პირველი რაც მოხდება ჩემი გაპრეზიდენტების შემდეგო სამართლიანობა აღდგება ქვეყანაში. მაგრამ ჩვენ ძალიან კარგად ხედავთ იმას, როგორ აღდგა სამართლიანობა, ხალხი თვითონ ცდილობს აღადგინოს სამართლიანობა. ქუჩაში ადამიანებს უსწორდებიან. ნაციონალური მოძრაობის წევრები ვეღარ შედიან ვეღარც კაფეებში, ისე ვეღარც კინოში, ვეღარც სკვერში, ვეღარც რესტორანში, ისე რომ ადამიანებმა მათ თავებს უტეხავენ პირდაპირ ქუჩაში. რა გინდათ, რომ ესე სახელმწიფო არ აშენდება. სამართლიანობა თუ არ აღსდგა საქართველოში, წარმოუდგენელია, რომ ჩვენ დემოკრატიულად განვითარდეთ. ჩვენ წინ წავიდეთ, სახელმწიფო დადგეს სწორ რელსებზე, აღარ არის საუბარი იმაზე, რომ საქართველოს რომელ დემოკრატიულობაზე არის საუბარი ქვეყანაში, რომელშიც ისევ ის დამნაშავე წარმომადგენლები არიან თანამდებობებზე და ის ადამიანები, რომლებიც გამწარებული არიან წლების განმავლობაში, თვითონ ცდილობენ, რომ თვითონ აღადგინონ ქვეყანაში სამართლიანობა და რეალურად სანამ არ იქნება სამართლიანობა, არ იქნება მშვიდობა. ამიტომ ჩემო ქართული ოცნების წარმომადგენლებო, ჩვენი ბევრი მეგობარიც არის ქართულ ოცნებაში და ძალიან კარგად იციან ქართული ოცნების წარმომადგენლება თუ როგორ ვედექით ჩვენ დემოკრატიული მოძრაობა მათ გვერდში და რამდენი რამ გავაკეთეთ და კიდევ ბევრ რამეს გავაკეთებთ. არა ქართული ოცნებისთვის, არა საქართველოსთვის, მაგრამ გონს მოეგეთ. გააკეთეთ ის, რაც დაპირდით ხალხს, გააკეთეთ ის, რომ საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ დამნაშავე დაისაჯოს, სამართალმა იზეიმოს, მაგრამ ამის გამკეთებლები რო ყოფილიყავით 2 წელი გავიდა. ამის გამო, ზუსტად ამის გამო საქართველოს მოსახლეობამ უნდა შემოხაზოს 3 ნომერი. აირჩიოს ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიცია. უნდა აირჩიოს მერობის კანდიდატად დიმიტრი ლორთქიფანიძე, რომელიც არის 8 შვილის მამა, მე-9 შვილს ელოდება, რომელიც არის ქრისტიანი ადამიანი, რომელსაც უყვარს თავის სამშობლო და მთელი თავისი სიცოცხლის განმავლობაში დიმიტრი რეალურად ადამიანების უფლებების დამცველი, თავისი ქვეყნის და თავის ეროვნულობის დამცველი ადამიანია და უბნებში. ჩემო საბურთალოელებო, ხმა უნდა მიცემ გიორგი საჯაიას, იმიტომ რომ გიორგიზე მეტად არ ეტკინება თავისი უბანი, არც ქართული, თან ძალიან კარგად ვიცით ვინ არის ქართული ოცნების წარმომადგენელი, დავით ზურაბიშვილი, რესპუბლიკური პარტია, რომელსაც თავისი ისტორიის მანძილზე 1% არ აუღია და მხოლოდ ერთი კაცის
ბატონი ბიძინა ივანიშვილის, რომელსაც მეც და გიორგიც და ჩვენ ამაზრზე ვართ ყველა, მართლა ვუხდით მადლობას იმისათვის, რომ ხალხთან ერთად მოახერხა ჩვენთან ერთად ის, რომ დღეს ჩვენ აქედან რომ გავალთ ამ გადაცემიდან არ დაგვიჭერენ, იარაღს არ ჩაგვიდებენ, ზონდერები ქუჩაში არ დაგვესევიან და მედალსაჯაიას მუშტებით არ მოგვიწევს. მოგერიება ადამიანების მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ჩვენ აი ესეთი პოლიტიკური შეხედულება გვაქვს, ამისათვის მადლობა ბატონ ბიძინა ივანიშვილს, მაგრამ ის ადამიანები, რომელთა აბსოლუტური უმრავლესობა არასდროს და ვერასდროს ვერ წარმოვიდგენდა იმას, რომ საქართველოს ხელისუფლებაში მოხდებოდა თუნდაც რესპუბლიკური პარტია, გიორგის პირდაპირი კონკურენტი, დავით ზურაბიშვილი საბურთალოს. როგორ შეიძლება გიორგი საჯაიას და დავით ზურაბიშვილს შორის გაკეთდეს არჩევანი და ხალხმა არ აირჩიოს თავისი უბნელი, მართლაც უნიჭიერესი, მართლაც ძალიან პატრიოტი ვაჟკაცი კაცი, რომელსაც ძალიან უყვარს თავისი უბანი, რომელსაც ძალიან უყვარს თავისი ქალაქი და რომელიც ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ მოწესრიგდეს საბურთალო და საბურთალოელების ყველა ოჯახის წევრი გახდება. ამისათვის ჩემო მეგობრებო, ეს ეტაპი, რა თქმა უნდა, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები არ არის ის ეტაპი, რომლითაც შეიძლება ჩვენ ხელისუფლებაში მოვიდეთ და გადავწყვიტოთ ყველა ის ძირეული პრობლემები, რომლებიც ამდენად აქტუალურია ქვეყანაში. მაგრამ ეს არის უსერიოზულესი ეტაპი იმისათვის, რომ გიორგიმ თავის უბანში, მე ჩემ უბანში, დიმიტრი ლორთქიფანიძემ თბილისში, სრულიად ქალაქში და ქვეყანაში, ადგილობრივი ორგანოებიდან დავიწყოთ ის რეალური ნაბიჯები, რომლითაც ჩვენ 2 წელიწადზე ნაკლები დარჩა საპარლამენტო არჩევნებამდე და ჩვენ რეალურად მოვალთ ხელისუფლებაში, ჩვენ რეალურად მივხედავთ ჩვენ ქვეყანას და პირველ რიგში აი ეს უდიდესი ტკივილი, რასაც ჩვენი ქვეყნის მთლიანობა ქვია და რასაც დღეს ახლა ჩვენ რასაც უყურებთ, ეს არ ვიცი, ამას რა შეიძლება დავარქვათ, როდესაც ყოველდღიურად აი ეს მცოცავი ანექსია ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების გრძელდება ხელისუფლებიდან. არ არსებობს ერთი ადამიანიც კი, ვინც შეიძლება ან ტელეფონი აიღოს, დარეკოს მოსკოვში და დაიწყოს რეალური მოლაპარაკებები, პროცესი შეაჩერონ, რაღაცა კონკრეტული ნაბიჯები გადადგან. არა, ამათი მხრიდან საერთოდ იმ უბედურებაზე, რომ ადამიანები იღვიძებენ და საქართველოს საზღვრებში გნით აღარ არიან, ხელისუფლებას არავითარი რეაქცია არ აქვს. ყოველდღიურად ათობით ადამიანს იტაცებენ ჩვენი საზღვრისპირა სოფლებიდან. ათობით ადამიანი აყავთ მძევლად და ნუ აქ საუბარი რაზე არის? იმაზე, რომ 26 მაისს თურმე ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ გიორგი მარგულაშვილმა ხელი მოაწერა და მცროლი მოიყო. დიდი ბოდიშით რა, ბატონებო, თქვენ აი ეს საკითხები, რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი. საქართველოს ერთიანობა და მთლიანობა ჩვენი ქვეყნის. უზარმაზარი პრობლემები, 2 მილიონი ადამიანი არის სიღარიბის ზღვარს მიღმა საქართველოში, 3 მილიონიან საქართველოში, სადაც 3.400.000-იანი საარჩევნო სიადადეთ. როგორ შეიძლება თანაბარ პირობებში ვისაუბროთ ახლა ჩვენ არჩევნებზე? იგივე სიები, რომელსაც პირდებოდით, რომ შეიცვლებოდა, იგივე ეგრეთ წოდებული კაციკაძის სიებით ტარდება დღესაც არჩევნები. იგივე არათანაბარი პირობები, რაღაცა ელემენტარული ცვლილებები, რომელიც ძირეულ შედეგს ვერანაირად ვერ შეცვლის, რომელიც საკანონმდებლო ბაზას გულისხმობ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისათვის. არავითარი ჩვენი მოთხოვნა არ იქნა გათვალისწინებული. რომელ დემოკრატიულობაზეა საუბარი, რომელ თანაბარ პირობებზეა საუბარი. აქ არის რეალურად სერიოზული მხარდაჭერა იმისა, რომ კვლავ ერთპარტიული მმართველობა გაგრძელდეს საქართველოში, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ. ეხლა მე და გიორგი ვართ თქვენთან სტუდიაში, ქალბატონ ელენა და მე დარწმუნებული ვარ, თუ საბურთალოელები მაგრად დადგებით და მე ვიცი რომ მაგრად დადგებით, თუ მუხიანელები მაგრად დადგებით. ჩვენ არ გავაყალბებიებთ. ჩვენ მოვახერხებთ იმას, რომ გიორგი საჯაიას გაიმარჯვებს საბურთალოს და მეც გავიმარჯვებ ჩვენ უბანში. ჩვენ უნდა გავიმარჯვოთ. ვინაიდან ჩვენი უბნები ჩვენზე მეტად არ ეტკინება, არც დავით ზურაბიშვილს და არც ჩვენთან ქართული ოცნების წარმომადგენელს, რომელიც ჩემი უბნელი ნამდვილად არ არის. ბატონ გიორგი, თქვენც შეგიძლია დაამატოთ, თქვენ როგორ აფასებთ იმ საარჩევნო გარემოს, რომელშიც გიწევთ ბრძოლა გამარჯვებისთვის? ბესუმამდენად კარგად ხო ყველაფერი და იმდენად ამოწურებოთ, მე ძალიან მოკლედ შევეხები ამ თემას თქვენის ნებართვით. აქ კიდევ ერთი ფაქტორია მნიშვნელოვანი, გარდა იმისა, თუ როგორი საარჩევნო გარემოა, წინასწარ ვიტყვი, რომ თუ ვინმეა დღეს დისკრიმინირებული, ამ თვალსაზრისით პირველ რიგში ეს ჩვენ ვართ, რეალური ოპოზიცია, ეს არის კოალიცია ნინო ბურჯანაძე, ერთიანი ოპოზიცია. აღარ შევეხები იმ საკითხებს, რაც უკვე ბესუმი საუბრა. პრაქტიკულად ყველა ჩვენი მოთხოვნა იყო ეს, თუ თხოვნა იყო, მე არ მინდა ისე იფიქროს ვინმე, თითქოს ჩვენ ვცდილობდით ამ ყველაფრის საკუთარ თავზე მორგებას. ოპოზიცია ეს რეალურად სახელმწიფოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ზოგადად საარჩევნო კოდექსის მოწესრიგება და ზოგადად ამ გარემოს გაჯანსაღება. მაგრამ საქმე რაშია? აქ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, თუ ვინ ქმნის ამ გარემოს. არ შემიძლია ორი სიტყვით არ შევეხო ამ თემას. დღეს ჩვენ რეალურად საქმე გვაქვს, რასაც პრინციპში
ბესომ უკვე ისაუბრა, უფრო დავკონკრეტები. ჩვენ საქმე გვაქვს კოაბიტაციის შედეგად ამ რაღაცა გაუკომარტებული პრინციპში აქ საქართველოში გაუკომარტებული თორე ზოგადად ცნებასთან პრობლემა არ მაქვს და არც პრეტენზია არავით არის. შედეგად ამ ყველაფრისა, რასაც კოაბიტაცია უწოდეს, პატივცემულებმა ჩვენ მივიღეთ ერთიანი ორგანიზმი, ერთიანი პოლიტიკური ძალა, რასაც საზოგადოების დიდი ნაწილი უკვე ღიად ეძახის ერთიან ნაციონალურ ოცნებას. ვერანაირად ვერ გავაშვებ ამ ორ ძალას ერთმანეთისგან. ძალიან პატარა ისეთ მაგალითს გეტყვით რა, ძალიან მოკლედ. იმის თვალსაჩინო მაგალითი, რომ ეს ზალა ცალ-ცალკე აღარ განიხილება, ყველაფერს თავი დავანებოთ, ცოტა ხნის წინ მიღებული იქნა თქვენ იცით ეგრეთ წოდებული ანტიდისკრიმინაციული კანონი, რატომ ვამახვილებ ეგრეთ წოდებულზე ყურადღებას, იმიტომ რომ რეალურად ეს კანონ პროექტი ძალიან შორს არის ვინმეს დისკრიმინაციისგან, იქ არ არის საუბარი დისკრიმინაციაზე ან ანტიდისკრიმინაციაზე, ეს ყველაფერი გათვალისწინებული იყო და ამ ყველაფერს უზრუნველყოფს ისედაც ამ კანონის გარეშე საქართველოს კონსტიტუცია, მაგრამ იქ ჩადებული იყო ის კოდი, რომელმაც დროთა განმავლობაში აუცილებლად უნდა იმუშაოს, ამას დღეს თუ ვინმე ვერ აცნობიერებს, სამწუხაროდ უკვე მიღებულია და ჩვენ იზოლებულები ვიქნებით რეალობა შევეგუოთ, ძალიან მალე ეს ყველაფერი გამოაშკარავდება. ეს არის ჭია, რომელმაც უნდა გამოხრას ქართულ სახელმწიფოებრიობას ძირი და საფუძველი. და აი ესეთი კანონი აბსოლუტური უმრავლესობით ნულის წინააღმდეგ იქნა მიღებული იმ პარლამენტში, რომელსაც ჩემი გადმოსახედიდან და დამეთანხმება ბესო და თქვენს ალბათ და აბსოლუტურად დიდი უმრავლესობა ჩვენი ქვეყნისა თანამოქალაქეებისა, რომ ლეგიტიმაცია ნამდვილად არ გააჩნია. არავინ არ არის ისინიც კი, ვინც ის 40% დაუწერა ნაციონალებს, თუ რაღაც შეთანხმება მოხდა, ფაქტია, ისინიც კი მათაც კი კარგად იციან, რომ ამ პარლამენტის ლეგიტიმაცია არ გააჩნია. ამდენად აი ასეთ პარლამენტში, სადაც ერთმანეთს ცდილობენ, რომ წარმოაჩინონ ერთმანეთი თქო ოპონენტებად, ეძახიან უმრავლესობას და საპარლამენტო ოპოზიციას, აი ასეთ ვითარებაში, აი ასეთ კანონს იღებენ აბსოლუტური უმრავლესობით. ეს უკვე ბევრ რამეზე მეტყველებს და ქართული საზოგადოება კარგად არის გამომბრძმდილი უკვე დარწმუნებული ვარ, რომ კარგად გაანალიზებს ამ ყველაფერს ჩვენი თანამოქალაქეები და შედეგს არ დააყენებს, ასე ვთქვათ. აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რასთან გვაქვს საქმე. ჩვენ ვიცით ეს ყველაფერი, რაც სუმირებული გვაქვს, მე მინდა რომ ჩვენმა ტელემაყურებელმაც იცოდეს, რეალურად ჩვენ გვაქვს, ჩვენ უპირისპირდებით ძალიან დიდ ადმინისტრაციულ რესურსს და ამავდროულად უპირისპირდებით მილიარდებზე აქვს საუბარი, ბესო მახსენა ის 4 მილიონი და 6 მილიონი, რომელსაც ბიუჯეტიდან იღებენ ეს ერთად იღებენ, მოდით ასე ვთქვათ, ეს პოლიტიკური რაღაცა მახინჯი ძალა სუბიექტი გნებავთ და არის მეორე რეალობა, რომ მათ უკან დგას მილიარდები, ეს არის ძალიან დიდი შავი ფული, რომლის წინააღმდეგაც ჩვენ გვიწევს ბრძოლა. დღეს ჩვენ მართალია უკვე ვართ კვალიფიციური სუბიექტი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერი გააკეთა ხელისუფლებამ, რომ ჩვენ ეს სტატუსი არ ქონოდა და მოგვიწია ასეთ შემოვლითი გზების ძიება, თქვენ იცით დღეს რომ მოხდა კოალიციაში ერთ-ერთი კვალიფიციური სუბიექტის გაერთიანება, ამდენად მთელ კოალიციაზე ვრცელდება ეს ამბავი, მაგრამ მიუხედავად ამისა, რომ ჩვენ გვაქვს თქვათ რაღაც დონეზე პრივილეგიები, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საქმე გვაქვს მილიარდებთან. და რამდენიც არ უნდა იყოს, თქვათ ის 3.200.000 იქნება უფასო სატელევიზიო რეკლამისთვის გამოყოფილი თუ რაც არ უნდა იყოს, ამასთან შედარებით ზღვაში წვეთია დამეთანხმებით ალბათ, ხო? აი ამ ყველაფერს, აი ამ ფულს და აი ამ ადმინისტრაციულ რესურსს ძალიან წარმატებით იყენებს დღეს ორივე, როგორც ქართული ოცნება, ასევე ნაციონალური მოძრაობა. ქართულმა ოცნებამ კიდევ ერთხელ განმეორდები, რაც ფესომ უკვე ისაუბრა, ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ მოხდარიყო იმ პოლიტიკური ძალის ბჭყალებში რებრენდინგი, პირდაპირ აცხადებდნენ ბატონები, თუ სწორად მახსოვს
რესპუბლიკელები აქტიურობენ ძირითადად ეს იყო ბატონი ბერძენიშვილი, რომელიც აცხადებდა, რომ თურმე ქართული დემოკრატიის გადაჩენა პირდაპირ პროპორციულია იმაზე, რამდენად გადარჩება ნაციონალური მოძრაობა და სხვები აცხადებდნენ, რომ არც ფარავდნენ, რომ იგივე საპრეზიდენტო არჩევნებზე მათი მიზანი იყო ძირითად ოპოზიციად დაემკვიდრებინათ ეს ძალა. ამდენად ახლა ნურავისნური იქნება ილუზია, რომ აი ყველაფრის მერე ნაციონალური მოძრაობას ისევე არ გამოიყენებს იმ რესურსს თვითონ გააჩნია და ამის საშუალებას თამამად და თავისუფლად აძლევს ქართული ოცნება, რასაც აღარ ამახლაპარაკი ქართულ ოცნებაზე იმდენად ამდენად ხელისუფლებაშია და უზარმაზარი მართლაც სახელმწიფო და ადმინისტრაციული რესურსი გააჩნია იმ ფულთან ერთად, რაც უკვე მქონდა საუბარი იმ შავ ფულთან ერთად, რომელსაც ძალიან წარმატებით იყენებენ ახლა. ყველაფერი აქედან გამომდინარე, თავად გააკეთეთ დასკვნა ჩვენმა პატრიოტებმა ტელემაყურებელმა, რამდენად კი ბატონო ვადასტურებთ მეც რესურსთან ერთად, ყველა ჩვენ მეგობართან ერთად, რომ აბსოლუტურად თავისუფალია შიშისგან დღეს საარჩევნო გარემო და ზოგადად პოლიტიკური ვითარება ჩვენ მართლაც აღარ გვეშინია საკუთარი, თუმცა არც არასდროს პირადად ჩვენ არ ქონია ამის შიში, ყოველთვის ღიად და გახსნილ საუბრობთ ამ ყველაფერზე, მთელი იმ 9 წლის განმავლობაშიც კი სხვებს არის ესეთი ვითარება, რომ ხალხს ზოგადად აღარ ეშინია საკუთარი აზრის თქმის. კი ბატონო, კიდევ ერთხელ მეც რესურსთან ერთად ამისთვის პირადად ბიზინა ივანიშვილს ვუხდი მადლობას, იმდენად რამდენადაც მართლაც ამ ერთმა კაცმა შეძლო ისი გაკეთებასაც ვერასდროს ვერ შეძლებდა ის რომ ახსენა 1%-იანი რესპუბლიკელებიო, ის აბსოლუტურად ურეიტინგო პოლიტიკური სუბიექტები, პოლიტიკური ძალები, რომლებიც დღეს ქართულ ოცნებაში არიან გაერთიანებული. აი ამ კაცზე არის მოდის მთელი ჩემი მადლობა და მთელი თქვენის ალბათ. იმიტომ რომ მან მართლაც გააკეთა ყველაფერი ის, რასაც კიდევ ერთხელ მეორე ყველა ერთად აღებული ვერ გააკეთებდა და პრინციპში კი ხედავთ მისი პოლიტიკიდან წასვლის შემდეგ როგორ გამიტარდა მოვლენები, აბსოლუტურად განსხვავებული რეალობა მივიღეთ ჩვენ დღეს. იმ ქვეყანაში, აპატიეთ შეჯამებას გავაკეთებ, იმ ქვეყანაში, სადაც პრეზიდენტი პრაქტიკულად არ ყავს. ყავს ხელდასმული პრეზიდენტი, რომელსაც არავინ არ ეკითხება საკუთარი კომპეტენციის ფარგლებშიც კი საკითხების გადაწყვეტას. იმ ქვეყანაში, სადაც მინისტრები თავისუფლებას აძლევენ, ასე ვთქვათ, სრულად უპასუხისმგებლო განცხადებები გააკეთონ, რამაც პირდაპირ შეიძლება დააყენოს საქართველოს ეროვნული უსაფრთხოება კითხვის ნიშნის ქვეშ. ლაპარაკი მაქვს თუნდაც ბატონი ავასალიას განცხადებაზე, რომელიც როგორც აღმოჩნდა შეთანხმებული არათუ ნატო შტაბინასთან არ ყოფილა, არამედ საკუთარ გუნდთანაც კი არ იყო შეთანხმებული და მე რაღაცების გამოსწორება და თავის მართლება მოუწიათ კოალიციის წევრებს იმ ქვეყანაში, სადაც კიდევ ერთხელ თქვი ბესო უკვე შეეხო ამ საკითხს, შესაძაც კონდა საუბარი ცოტა ხნის უკან, იმ ქვეყანაში, სადაც აცხადებს ხელისუფლება, გრძელდება უпростоრად ის ცუდი ტენდენცია მოსმენების ადამიანების, ეს არის ადამიანების დევნა რეალურად. როდესაც გისმენენ, როდესაც გითვალთვალებენ, ეს პირდაპირ არის ადამიანის დევნა. უკანონო მოსმენებზე მაქვს, რა თქმა უნდა, საუბარი, თორე კანონიერი მოსმენის პრაქტიკა ყველა ქვეყანაში არსებობს. და ამავდროულად კაციშვილი არ არის მომკითხავი, ვინ აკეთებს ამას. ერთმანეთისკენ იშვერენ თითებს, ერთი აბრალებს მეორეს და მეც საერთოდ დრო იწურებენ. კი, ძალიან მოკლედ ვიტყვი, ამას დავამთავრებ. აი ესეთ ვითარებაში როდესაც ქვეყანაში არსებობს ძალა, პროფესიონალები დაკომპლექტებული გუნდი, ადამიანებით, რომელსაც მართლაც მაღალი პასუხისმგებლობის გზნობა გააჩნიათ და რომელსაც ჰქვია ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიცია, მე არ მესმის და ვერ გავიგებ იმ ადამიანების, ვინც ხარს დაუჭერს იმ ძალას, რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ამ ქვეყანას ძირი გამოუთხაროს. მაშინ, როდესაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არსებობს ალტერნატივა და ეს ალტერნატივა არის ცალსახად ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიცია. მე მინდა ვთხოვო ყველას, მე მინდა ვთხოვო ჩვენ სამომრჩევლოს მოგზავნდნენ, აუცილებლად ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ისინი მოვიდნენ, რომ არ მოხდეს აი ამ ადმინისტრაციული რესურსის თუნდაც გამოყენება იმ 3.452.000 წარმოიდგინეთ ხარაცებზე საუბარი, ამ მომრჩეველი რეალურად არ ფიზიკურად ვერ იქნება საქართველოში. ამის გამოყენება რო არ მოხდეს, აუცილებელია რომ ყველა მოვიდეს
ყველა ვინც არის ჩვენი მხარდაჭერი, ნუ დაიზარება. შემოხამოს ნომერი 3-ე ბიულეტენში. კი ბატონო, აგერ ეს მოგახსენოთ 3-ე ბიულეტენში. ჩვენი ეთერი დასრულებულია, მადლობაც გიხდით ჩვენთან მობრძანებისთვის და წარმატებას გისურვებთ. მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობოდა პოლიტიკურ გაერთიანებას ქართული დასი. ეს გაერთიანება შესული არის კოალიციაში ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიცია და ჩვენი სტუმრები იყვნენ კოალიციის მუხიანის მაჟორიტარობის კანდიდატი ბესო დანელია და საბურთალოს მაჟორიტარობის კანდიდატი გიორგი საჯაია. მე ხვალამდე გემშვიდობები და მშვიდობიან საღამოს გისურვებთ. ნახვამდის.